რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო ამ დრომდე ვერ ხერხდება უშბაზე ასული სომხეთის მოქალაქის ჩამოყვანა. იგი მთის დასალაშქრად 9 აგვისტოს სათანადო აღჭურვილობის გარეშე ავიდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მთავარი სამმართველოს ინფორმაციით ქართველ მაშველებს დანიშნულების ადგილამდე მისასვლელად რამდენიმე საათი დასჭირდებათ. დახმარების თხოვნით ქართველ კოლეგებს სომხეთის საგანგებო სიტუაციების სამინისტროს კრიზისული მართვის სამსახურმა გუშინ ორი დღის წინ მიმართა. რამდენიმე დღის წინ ქართველმა მაშველებმა მყინვარწვერიდან რუსი მთამსვლელების ჯგუფი ჩამოიყვანა.